დღეს არის დღე 23. მეგობრებო, მომილოცეთ. ქუდი ვიყიდე. და ჩავდივარ ყინულიან აბაზანაში, სანამ არა 150,000 გავწერთ. გონი დრო იყო, რომ უკვე ქუდი მიყიდა. დიღობში დღეს მაგარი ქარია, მეგობრებო. და როგორც ყოველთვის თქვენ ერთ შეკითხვას გავცემ პასუხს კომენტარებიდან. რას არ გააკეთებდი მეორეჯერ დროის უკან დაბრუნება რო შეგეძლოს? ყინულიან აბაზანს აღარ გავიწყდი ამ ჩელენჯს, იმიტომ რომ უკვე მოუკვდი 23 დღე აქ. არა, არაფერს არ ვნანო და ამიტომაც ყველაფერს გავაკეთებდი, იმიტომ რომ თუნდაც ის რაღაცა რაც არასწორად გავაკეთე, მაგისგან ამ ყველაფერს გავისწავლე. ამიტომაც თუ დაფეილდი, ეგეც ჩემთვის ასე ვთქვათ ბენეფიტია, პლუსია. ანუ დაფეილდი არა უშავს პოზიტიურად შეხედე, იმიტომ რომ რაღაც ახალი ისწავლე, რომ დებილი აღარ იყო მეორეჯერ. ეს იყო ჩემი კომენტარი და წერეთ შემდეგ. ჩემი ოპერატორი კარგად წაიღო კინაღამ, იმიტომ დიდი ხოში და წერეთ კომენტარებში შემდეგი კითხვა და ყველ გავცე პასუხს შემოგევლეთ.